დაცხა საფხულია, ყველას გაგრილება ჭირდება, მაგრამ წყალი სად არის მიწის ქვეშ, სოფლებში. ამ წყლის ამოსატანად ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ შპინდელის სხვადასხვა სახის წყლის ტუმბოები. არტეზიული, ჩასაძირი, დასადგამი, გულზე ჩამოსაყიდი, უამრავი არჩევანია, რაც მთავარია თქვენ მოინდომოთ. რაც შეეხება ეს კონკრეტული ტუმბო შპინდელის არის ჩასაძირი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ქვიშიანი წყლის ამოსაკაჩავებლად. ანუ გამიზნულად შუშიან წყალს ვაკაჩავებთ, იმიტომ რომ საწმენდად ვიყენებთ და უძლებს ბოლომდე უბერავს. 35 მეტრზე შეუძლია რომ აიტანოს წყალი. ანუ ჭას თქვენ 35 მეტრიანი გაქვთ და დედამიწა გახვიდეთ, შეგიძლიათ მეორე მხრიდან წყალი ამოვაკაჩავოთ დედამიწის აქეთ ამ მხარეს. შპინდელისთვის ეს ჩვეულებრივი ოპერაციაა. სიმძლავრე აქ HP-ში იზომება წყლის ტუმბოების სიმძლავრე. ეს არის 1-დან 0-იანი, ჩვეულებრივი შლანგზე მუშაობს, ანუ გამოსვლელი მილი რაც არის ჩვეულებრივი 25 მმ-იანი გამოსვლაზე მუშაობს, სახლისთვის არის კარგი, ჩააგდებთ ნებისმიერ ამის მოწყალს. თუმცა წყლის ამოსაკაჩავებლადაც იდეალურია. არის სხვა ვარიანტები უფრო დიდი 12-იანი, 40-იანი და 50-იანი უკვე სარწყავად გამოსაყენებადი. ასევე გვაქვს ჭკვიანი ტუმბოები, ამ შემთხვევაში გვაქვს ცალკე ჭკვიანი მოწყობილობა, რომელიც თვითონ აკონტროლებს რა მოხმარება აქვს ტუმბოს და იმის მიხედვით თვითონ უთითებს რა წნევით და რა სიმძლავრით დაუბეროს და დატრიალდეს, რომ მაგალითად თუ ჩართავთ თქვენ სარეცხ მანქანას, ხელსაბან ონკანს, იმ სიმძლავრით დაატრიალებს, რაც საჭიროებაა და იმითი ამოიტანს. თუ მარტო ხელსაბანს ჩართავთ, დაუკლებს წნევას, რაც საკმარისია ხელსაბანის წყლისთვის, მარტო იმას ამოაკაჩავებს. ანუ თვითონ აკონტროლებს აბსოლუტურად ყველაფერს. თქვენ უბრალოდ აერთებთ, დივანში ჯდებით, დანარჩენი წყალი მოდის. ასევე არის ჩაშენებული ჰოლსტ-ჯიზე ქვევით მოცემულ ლინკზე შეგიძლიათ შეძინოთ ჩაშენებული ტვინით წყლის ტუმბოები, რომელსაც ზედვე აქვს ჩაშენებული ეს ყველაფერი. ან სიტუაციიდან გამომდინარე, თუ ცალკე გინდათ დააყენოთ ეს და რაღაცა სხვანაირი წყობა გინდათ აწყოთ, შეგიძლიათ ასევე ცალკე იყიდოთ და ცალკე დააყენოთ. უამრავი შეთავაზება ჰოლსტ-ჯიზე ფასდაკლებების, რომელზეც შეგიძლიათ გაახვიდეთ და ნახოთ. მოკლედ ეს არის დაანკარგი. ამას აი ამას მე უწევ რეკომენდაციას, იმიტომ რომ თუ ვინმეს კაჩაობა გჭირდებათ, აღარ გჭირდებათ, რომ რაღაცა დაიძაბოთ და ასე შემდეგ. ყიდულობთ შპინდელის წყლის საკაჩავებელს და მიდიხართ და ეკაჩავებით. წყლით ეკაჩავებით. საათში შეუძლია 9 კუბის ამოკაჩავება. ანუ 9 მეტრზე კუბი შეუძლია 1 საათში ავსოს. ანუ წარმოიდგინეთ, ყველაფრისთვის გამოიყენება მართლა. კაკლის სამტვრევად შეგიძლიათ დადოთ კაკალი და ამტვრიოთ. არაფერი არ მოსდის. მართლა, აი მუშაობს, ნებისმიერ შემთხვევაში მუშაობს. არის გამძლე. ჰოლსტ-ჯი ნებისმიერი წყლის ამოსატუმბი ტექნიკა. შედით თქვენ თვითონ არჩიეთ რა ზომის, წონის და წნევის გჭირდებათ.